სპორტსმენისთვის ალბათ ჩემგან კი სამწუხაროდ ძალიან შორს არის, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი არის დისციპლინა, ალბათ. პირველ რიგში. მაგით ვიწყებ ვარჯიშს. შეიძლება დისციპლინა ვასწავლოთ შვილებს, ბატონო. აუცილებლად. როგორ შეიძლება? მე უყურე რა მიყვარს ჩვენი წინა თაობის, უყურე ახლა ახალი თაობა არ გამიბრაზდეს, მაგრამ უყურე მე რო ავდივარ ახლა ვარ 51 წლის, ჩემო მეგობარო. რო ავდივარ და ვხედავ ჭაღარა ადამიანს და 1-2 წელით ჩემზე დიდი როა, ეს საზოგადოებრივი ტრანსპორტია, სადმე მოსაცდელია, ექიმთან მივდივარ, იქ მივდივარ და ვხედავ რო ვკვდებოდე ვერ დავჯდები. ეს მე წინა თაობა იმიტომ მიყვარს, რომ ისეს დიდრენ. ეხლა ჩემია ახალმა თაობამ, ჩემია ადგილი მიყიდე, რა იყიდე შედალოცვილო, უფროს უმცროსის პატივისცემა. ეს მე მგონი ოჯახში ისწავლება, სხვაგან არის სხვა ვერ ასწავლის. ეს უნდა ასწავლოს მამამ, დედამ. ის ისუფთავე უნდა ასწავლოს, ის ისუფთავე უნდა ასწავლოს. რა ვიცი, დისციპლინა ნომერ პირველია, მე ჩემი ცხოვრებაში ყველაზე წინ მიყენია დისციპლინა.